გამარჯობა ჩემო მეგობრებო, მე ვარ გიო გამერი და დღეს ისევ გვექნება tuningi GTA-ში. და მე დღეს არ ვქნები მარტო, როგორც ყოველთვის მარტოა, ისე აღარ ვქნები, ვქნები ჩემს მეგობრებო. Sport HD1-თან ერთად მიესალმე. გამარჯობა. მისია არქის ლინკი იქნება ვიდეოს ქვევით დაწერაში. აბა ერთი ხარი რა ვიდეო ერთი გაგცმოო? მე მინდა უცხოება Dream League Soccer 2015 NBA Mobiles და სპორტის თამაშებს. ხო, ამიტომ მე ვარ აზარტული თამაშების მოყვარული, ესაა სპორტული თამაშების. და დღეს ჩემ მეგობარი დატუნგებს აი ამ მანქანას. უკვე გიორგი დაატუნინგა და შენახული ყავს გარაში. ჩავა პარკინგზე. ახლა კი ეს ატუნინგებს, ეს. აჰა, რომელიც არის? ვაუ. ფერი. დროზე თმა. სიცოცხლე. დროზე, დაუჩქარა. დროზე. ა ყველაფერს ანა მარე მაიარს და. იგოს. აი, ჩადე ნახო და. ალე ჩემჯენზე აკეთებს რომ ვიდეო გამიწეროს. მაგრამ და ენებულა გადაანებეთ გამოიარე. არ მინდა, არ მინდა. მაგაში გავი უკვე. არ ყოფილი რა, ვიყავი. გუჩიდე. ბოლო. აა, ძინა ბამპერი, ესეთი გინდა? დიშით. არა, არა, იგივეში ახლა. კი, იგივეში უნდა. და ეს გასულა. ეს გაჩამოს ასე. ო. აა. მაგარია, მაგრად გამოგდის მაო. Sport HD1. აა. გალა ენსაბურავებს? ა დავაყენო, კაი დავაყენო ტრანს. ტრანსი. ა დავაყენო $10-ად ეს რა არის? ველას ის. მე მიყვანდი იგი. ო, ან თარ დაამდრი. საქონელს დააზოტი. უშენ შენ შენ. ეს უკეთ ისნახე. ახლა კი ნელაი არის. ა დაამდრი მაგ. მაგ ქალაში არ დაამდრი რა და შევადარებ რომ ჩობია. აბა გამ ო, ნახე. ხო, მაგარი მაგ. ამოიგე სპორტე ეჭდის, მა. აბა რა, ბიჭო. ალა გასწავლე ისტორი არის. ნელ. დაანდრუს დაუფს. ხო? რა სიტყვე? სა. თანდან. ხო, სა. წინ და მერე მარცხი. ბიჭო, ამიქენი. მე თუშე. ორე. დაცი გასაკი ძმა. მე უფრო უცუნ და გამოვიდა. ან საფრთხეა. აკეთ. Let's go so. და ახშეს ჩიქშიშე. მაკეთა არა. გვიცი ბიჭო, აბა რა სიმართლობი. ნიკოლოს გაჩერდი. ნიკოლოს პუტენჩი ვინ არის ნიკოლოს? მისი ძმა, უმთროს. მაგრამ გაჩერდა და პარკინგი და მე ჩემს გამოვიყვა. ეგრე კატე, კატე. ბიჭო, გაჩერდი ნიკოლოს. ე ჩანს პასადე ეს პრიმობა. კაი. ახლა მე ჩემს გამოვიყვა. აა, ჰეი, what? და ბაკ. ნახე რა გელი ყავს. გელი კი არა, ჩემი ნაკლეიკებს. ნახე რა кайსა ყავს მანქანა. რომლის ჯობია და წერეთ იმას? ჩემი ნაკლეიკებსაც წავიდა. რომელი ჯობია დაწერეთ? ჩემი ნაკლეიკებსაც წავიდა. ბარათ რა მაგარია. ნახე მაგარია, ბიჭო. რომელი ჯობია დაწერეთ? ჩემი ნაკლეიკებსაც წავიდა. აუ, ლაგია უეჭველი. ჩემი ჯობია, ხო? მოიცადე მეგობრებო, ახლა დავპაუზდები, ჩემ ახალას ისე ნაკლეიკებს დავუყენებ და მოვალ. გამარჯობა, დავგუნდით. ცოტა ლაგი იყო ჩემ ახალას ისე დავგუნდა თავის ფერი. გამოვიყვან ახლა Sport HD1-ის მანქანას, რომელიც ვინახეს სპეციალურად გარაჟში. არ გამქრალიყო. მისი ბალახეული მანქანა.
მაგრამ შენც გაივიდია ხო იცი? იდუხარ. და მე რომ ნახოთ ვინამდე საიღებს კიდა? არა, იმიტომ მე ჩვენს პოსლამდე მეორე გაქრება. არ მოგაქრება. დავაღალებ კაც. ესე იგი, ესაა სპორტ HD1-ის მანქანა. ასე გამოიყურება, მწვანე ფერში აწყო. საკაიფოა, კარგად იდგამს, სიჩქარეურიც ერთნაირი აქვს, განსხვავება არაფერი. და მე დავაყენე ასეთვიც, აი, რომაულ სტილში. მაგარია. რომაულ ჯობია. დაწერეთ. ა დახლავთ დააპაუზეთ ვიდეო, ჩადით ქვევით. კომენტარებში დაწერეთ რომელი შობია. ახლა შენ მე ჩემი შეინახე, ჩემი მანქანა. შენ და ისახელი. ხო, ტესტო? ხო. და მე ნახოთ ჩვენ. სიჩქარეს როგორ გჩვენებს? მე რა არა აქვს ჩვენ. ნახოთ როგორ აქვს. შევინახოთ სპორტ HD-ის მანქანა. შენ რა მე ვინახო? შენ პროსტო დავაენოთ რომ არ გაქრეს. და ახლა წავიყვან ჩემ მანქანას გავტესტოთ. აა ჩემი რომაელია ძმა უა მიხვიდი ახლა. შევა გიქდინოს. და მე და მომი და და ბოლო ბოლო მოს. და ვიგოჩი ისე და დავძმავო. ой ой ракна бичу არის ის გულოს შენი მასკვიჩი ნახე გუში არის ის დარება ფუ მე თუ შე ხო მაგრა პოლიცელებს ვერ ვიტან ფუ რაკნა ბიჯო გაყო თუ გაქვს ოხრად რასაც მინდა იმას და ვატრული რაც მინდა აუ ეს გადამეკიდა სანამ არ მიასწრებ ეს როლი ეს როლი რაკენი რაკენი მაუს რატომ მიმოძრავე რომ წავიდე დავაიხარ ჩემი ჯერი. ახლა შენს გამოვიყვანდა, შენ გატესტე და დავემშვიდობოთ. დავემშვიდობოთ. გამოვიყვანო შენ მანქანა. მე გამოვიყვან, გაუგაუ. და ჩემი შეიყვანე კარგად. ჩემი მხეცი უნდა აა ეს შენ. აა ჯერ შენი გამოიყვანდა, მე ჩემი შეიყვანე. გელი ადგილზეა. გელი არა ბალახია მას. ცხوار. აჯე ბიჭურა ის აკეთებ. نيكოლოს გადი. ჩემი შეიყვანე ახლა. ჩემ ჩორნა ჩო შავი რომაელი დროზე დროზე სპორტეჩი ვანი ჩვენ ამ დროს ახლებს აღვუფხთ ხო? მმ თქმულა არ შეიძლება მე რომ მოგწევნოთ და კომენტარები არ გიდაგავათ დავაი ახლა მოგაზე შენამდეს გადებ გადებ რა რა როგორ ატარებ ბანანა მე რო ერთ წავიდა ნიტროს არის გადებ ჯერჯერობით გამოიგონა. ვა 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 მიდი მიდი აბა. საღოლს მა. გადა დაtareს. აგად მიწევსი. ჩავარ ავტობუს. მივარდა, მივარდა მოსახოშება მოდრიფტა, მოდრიფტა. შახმა მაგ. ნახე რა კარგად შევაყენე, ზუსტად ერთ ჩაუსვი. ნახვადის მეგობრებო, გამოიჭერეთ ჩვენ. ჯერ არა, ჯერ არა, ჯერ არა, ჯერ არა. ჯერ გავაკეთე შენი მანქანა. ესეც ასე დავაენოთ შენი ლამაზად. გამოვიყვანოთ ჩემი მხეცუკა. და დავამშვიდობოთ, ხო? ჩემი მეგობრი სპორტ HD1-ის ლინკი ვიდეო არქის ლინკი იქნება ვიდეოს ქვევით აღწერაში გადადით გამოიწერეთ მისი არქი და თან კარგი ვიდეოებს იგებს ახლა დაიწყო მართალია YouTube-ობა მაგრამ იმედია დიდი მომავალი ექნება და აბა თქვენიცით ცივილიზაცია აბა აბა დაწერეთ კომენტარებში რომლის გიჟია ჩემი თუ გლიჟნი ჩემი თუ სპორტ ნახვამდის აბა თქვენიცით ცივილიზაცია ბანდიტებო.